ძლიერ მოწვიმამ სამეგრელოს მუნიციპალიტეტებში პრობლემები შექმნა. განსაკუთრებით რთული ვითარება აბაში, სენაკისა და ხობის მუნიციპალიტეტებში. ადიდებული მდინარეები და ღელები კალაპოტიდან გადმოვიდა. დატბორილია ეზოები, სახნავსათესი სავარგულები, დახოცილია შინაური ფრინველი. წყალმა საცხოვრებელი სახლების პირველ სართულებზე შეაღწია. ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ ქარიატაში აუცილებელი გახდა რამდენიმე ოჯახის ევაკუაციაც. ისინი დროებით საცხოვრებელში გადაიყვანეს. ადგილობრივების თქმით, ეს პრობლემა ყოველი ძლიერი წვიმის დროს დგება, ამიტომ აუცილებელია დამბის გამაგრება. ყველა მუნიციპალიტეტი სტიქიური მოვლენების ქვეშ მოექცა. ხა ჩვენოა სენაკში, ცენტრალურ მაგისტრალზე კი ხედავთ რა მდგომარეობა. ყველა მუნიციპალიტეტი, ყველა სამსახური ჩართულია თავიდან ბოლომდე იმაში, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას თავისთავად და პირველ რიგში. ევაკუაცია საჭირო გახდა აბაშის რაიონის მუნიციპალიტეტის რამოდენიმე სოფელში, რამოდენიმე ლოკაციაზე. და ის განხორციელდა წარმატებით. აბაშის მუნიციპალიტეტის თანამშრომლებმა რამოდენიმე ოჯახი გამოიყვანეს თავიანთი საცხოვრებელი სახლიდან და გადაიყვანეს უსაფრთხო ადგილას. ელექტროენერგია თავისთავად ცხადია ესე დროს რიგ ადგილებში და ლოკაციებზე გათიშულია. ნაწილობრივ უსაფრთხოების თვალსაზრისით, ნაწილობრივ დაზიანების გამო, ასევე დაზიანდა გაზის ცენტრალური მილსადენი, რომელიც შეკეთებას საჭიროებს და გაზი გადაკეტილია. პარალიზებულია გზა. ცივ ვერ ატარებს. შემოსასწრებია უკან. შარშანაც ამ დროს მოვიდა, წელსაც ამ დროს მოვიდა. არა, დღეშია ხარ. განადგურებულია მხარ. მეორეჯერ აკარავს. ცენტრალური არხი, რომელიც წყალს ატარებს ქალაქიდან, მაგი არის დიდი ხნის ამოწმდალი. ამ დღეში ვარ. ეს თითქმის საათნახევარია, რაც დაიწყო. მთელი მეზობლების სახლი სულ დატბორილია, საშინელია, მეზობლების მანქანები ჩვენთანაა შემოყვანილი. ახლა ჩემ სახლამდე ჯერ არა შიგნით შესული, მაგრამ ეზო დატბორილია. საერთოდ საშინელება. აი წინა წვიმაზე ის ქუჩა სულ დაიტბორა ის მხარე, ეხლა ხან დაასრულეს რემონტი, კვლავ საშინელია. აი მეზობლების ბავშვები ჩემთანაა გადმოყვანილი, სახლში ბავშვებს ვერ აჩერებს, ისე დღეში არის. ბათუმში ძლიერი წვიმის შედეგად მდინარეები ადიდდა, რამაც არხებში ნატანის დაგროვება გამოიწვია. ძლიერი ქარის გამო წაქცეულია ხეებიც. გაჩერებულია მუნიციპალური ტრანსპორტი და დაზიანებულია ელექტროსადენები. რამდენიმე ადგილზე განვითარდა მეწყრული პროცესებიც. მერიის სამსახურები საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ. ქალაქის მასშტაბით სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო ორი დღის განმავლობაში ქალაქ ბათუმში ინტენსიურად წვიმს. დღეს კი დროის მოკლე მონაკვეთში მოსული უხვი ნალექის შედეგად ქალაქის სხვადასხვა უბანზე გარკვეული ტიპის შეფერხებები შეიქმნა. ადიდებული მდინარე გადმოვიდა კალაპოტიდან და გზის სავალი ნაწილი დატბორა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბონის კულტურის სახლთან, სადაც აღნიშნული პროცესები განვითარდა. მოცემული მომენტისათვის მდგომარეობა სტაბილურია. საავტომობილო მიმოსვლა, როგორც მუნიციპალური ტრანსპორტისათვის, ასევე მსუბუქი ავტომობილებისათვის შეუფერხებლად არის შესაძლებელი. ასევე აღსანიშნავია, რომ გარკვეულ უბნებს შეიქმნა ქალაქის შემოერთებულ ტერიტორიებზე მეწყრული პროცესები. ასევე დაზიანებულია, წაქცეულია უპროსწორად ხელმცენარეები და დაზიანებულია რამოდენიმე ავტომანქანა. მერიის შესაბამის სამსახურები გადასულია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე. ამინდის გაუარესების შემთხვევაში კი დამატებით მობილიზებული იქნება დამატებითი ჯგუფები. მოცემული მომენტისათვის მდგომარეობა სტაბილურია და კონტროლს ექვემდებარება.